კინორეჟისორი გოგა ხაინდრავა ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენებს ეხმაურება. მან დღეს ნიკა მელიას საქმის სამართლებრივ და პოლიტიკურ მხარეებზე ისაუბრა. მისი განმარტებით სახელმწიფო ამ გადაწყვეტილებით სწორ და სამართლებრივ გზაზეა. ის ასევე გამოეხმაურა შეერთებული შტატების საელჩოს მიერ გავრცელებულ განცხადებასაც. ისტორია მეორდება და თუ პირველ შემთხვევაში ეს არის ტრაგედია, მეორე შემთხვევაში ეს არის ფარსი. ტრაგედია იყო 100 წლის წინ, როდესაც 21 წელში შულავერის კომიტეტის და ქართველი ბოლშევიკების ძალისხმევით და მხარდაჭერით საქართველოში შემოირჩა ურდო და სისხლი ჩააქშო აქაურობა. ჩვენ დღესაც ვართ მომსწრე ფარსის, რომელიც ჩვენ თვალწინ თამაშდებოდა მთელი ეს კვირეები და ეს თვეები. ზუსტად იგივე აი იმ ბოლშევიკების შთამომავლობა ახალი ბოლშევიკების სახით, ზუსტად ისევე მეთოდებით, რა მეთოდებით ისინი მოქმედებდნენ, როდესაც მუდამ ქართველი ხალხის სახელით მედის ლაპარაკი და რომელი ქართველი ხალხი უჭერს, ამაგად ხართ კი ვნახეთ დღეს გუშინ და ხვალ ნახავთ კიდე და გარედან მართული რუსული ძალების მიერ, იმიტომ რომ სააკაშვილი არის რუსეთის აგენტი, ყოველთვის იყო, არის და იქნება რუსული იმპერიალიზმის. მე ამის შესახებ არაერთხელ მითქვია, ისევე როგორც მისი ბიძა, ისევე როგორც ნინო ბურჯანაძე, ისე როგორც ელენე ხოშტარია, ისე როგორც ირაკლი ოქროაშვილი, ადამიანები, რომელიც პირდაპირ ღიად ემსახურებიან რუსეთის ინტერესებს საქართველოში. ის იყო შულავერის კომიტეტი პირველ რიგში. მინდა მადლობა უთხრა ირაკლი ღარიბაშვილს, იმიტომ რომ ირაკლი გამორჩეული ფიგურაა ქართულ პოლიტიკაში, მისი გზა ამაზე მეტყველებს და ეს არის კაცი, რომელსაც წამს ღმერთი უყვარს ქვეყანა და მზად არის გადაწყვეტილებები მიიღოს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, როდესაც ისეთ პასუხისმგებლობას იღებს შენ თავზე, როგორც არის ქვეყნის მეთაურობა. უნდა კონდეს იმის უნარი და უნდა კონდეს იმის შნო, რომ მიიღო რთული გადაწყვეტილებები. ბუნებრივია, ჩვენ ყველას კარგად გვესმის, რომ ეს არ იყო მარტივი გადაწყვეტილება, მაგრამ ეს იყო ერთადერთი გადაწყვეტილება, რომელიც შეიძლება იმ ქვეყანაში განხორციელდეს, რომელსაც პრეტენზია აქვს ცივილიზებულ ქვეყანაზე, კანონიერ ქვეყანაზე, განვითარებულ ქვეყანაზე. ჩვენ ესეთი ქვეყანა ვართ და ვიქნებით და ჭკუას ნურავენ მოგვასწავლის. განსაკუთრებით დღეს რო ეს არ მომხდარიყო, მე აქ მოვდიოდი იმისთვის, რომ საჯაროდ გამომეწვია დებატებში ლიტვის ელჩი საქართველოში. იმიტომ რომ ის რაც აქ მისმა თანამემამულემ იკადრა მეგულისმო პავილონის, ეს არის სამარცხვინო. ეს პირველ რიგში არ ცხენს ლიტვას როგორც სახელმწიფოს, იმიტომ რომ ესეთი რამეს უფლება თავის თავს არ უნდა მიცეს არავინ, მით უმეტეს სტუმრად ჩამოსულმა. მე ძალიან მაინტერესებს და ლიტვის ელჩს ოფიციალურად ხო რომ გაგვიმარტოს, რას ნიშნავს ლიტვის გზა, რომელზეც მიგვითითა ბატონმა პავილონისმა, რომ ამ გზით უნდა ვიაროთ. იმიტომ რომ უკანონობის გზა, პოლიტიკური ანგაჟირების გზა, იმისი, რა ქვია, პოლიტიკური კორუფციის გზა, საქართველოს გზა არ არის და საქართველოს ამ გზით არ წავა. მაგის იმედი ნოექნება ნურავის. რაღაც ძალიან შეწუხებულები არიან ნაციონალური მოძრაობის ბედზე ლიტველი, ასე ვთქვათ, მოქალაქეები. მე მაინტერესებს, რომ ამერიკის სენატზე და კონგრესზე თუ შეტევა შიდა ტერორიზმია, საქართველოს პარლამენტზე შეტევა რას ნიშნავს? ამერიკის საელჩოც აგვიხსნის, რომ როგორ შეიძლება ერთდროულად რომ დაგმო ის რაც ხდება 6 სექტემბერს ამერიკის შეერთებული შტატების დედაქალაქში, როდესაც მიდის შეტევა კონგრესზე და არ დაგმო ის რაც ხდება თბილისში 20 ივნისს, როდესაც შეტევა მიდის ქართული პარლამენტის წინააღმდეგ. ეს იყო ბუდე დესტაბილიზაციის, ანარქიის, მცდელობის, მაგრამ ამის თავიც არა აქვს. ამის თავიც არა აქვს. ეს კურდღელი ეს მელია. ხო დაინახე რომ პოლიცია მოვიდა. ხო იგნენი ქალები, ახალგაზრდა ბიჭები. გადი, ხო ეგეთი ვაშკი ხო იცახდა, რომ ისეთი ვაშკაცია, რომ ტყვიაც კი აისხლიტებაო, ისეთი მაგარი ვარო და ხო დაინახა რომ მოვიდა პოლიცია. ხო მიხვდა რომ აიყვანენ და შემოვლენ. გასულიყო. ეგეთი ვაშკაცი თუ არის, გასულიყო რა და ეთქვა ხალხო გაჭერდით. სანამ არ მოკიდეს ხურში ხელი, მანამდე კაბინეტში იყო ჩაკეტილი. მერე დაიწყო გაჭერდითო და რაღა დროის გაჭერდით არის, როდესაც უკვე იქახარ, სადაც უნდა იყო. რომელი ქვეყანაა მსოფლიოში, რომელიც დაინტერესებულია დესტაბილიზაციით საქართველოში? ერთადერთი ქვეყანაა, ეს არის რუსეთი. ისევე როგორც უკრაინაში დესტაბილიზაციით და ორივე შემთხვევაში ამ დესტაბილიზაციის თავარი ის მამოძრავებელი არის მიხეილ სააკაშვილი.